ეს არის ყველაზე ქართული სასტუმრო მთლიან აჭარაში. წამყევით, ყველაფერი გაჩვენავთ. სანამ გადავალთ ნომრებზე, ამას შეხედეთ რა ლამაზი ინფინიტი აუზია ჩემს უკან, საიდანაც იშლება ულამაზესი ხედები მთებზე და შავ ზღვაზე. როგორც მითხრეს, ულამაზესი ექსტერიერის გარდა ეს სასტუმრო გამოირჩევა ძალიან სასიამოვნო და ბიუჯეტური ფასებით. ეს შენობა ჩემს უკან უბრალოდ შენობა არ გეგონოთ. ეს არის ლუქს ნომერი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ იქირავოთ მთლიანად. ამის გარდა აქ დაგხვდებათ ცალკე კოტეჯები და კიდევ უფრო ბიუჯეტური ნომრები. და ამ სასტუმროს მთავარი პლუსი არის ის, რომ ყველა ნომერს აქვს განსაკუთრებული ხედი ზღვაზე და მთებზე. დასაწყისიდან რო ვთქვი ყველაზე ქართული სასტუმრო, ტყუილად კი არ ვთქვი ეგრე, იმიტომ რომ აქ არის მარანი, ამიტომ გაგიმასპინძლებიან უგემრიელესი ქვევრის ღვინით. აქვე აქვთ უძველესი ბერძნული ღუმელი, სადაც მოგიმზადებენ უგემრიელს აჭარულ ხაჭაპურს. და აქვე რესტორან ფორთოხლებში მიირთმევ ულამაზეს ხედების ფონზე. აქვე დაგხვდებათ უსაყვარლესი ციტრუსების ბაღი, ამიტომ შემოდგომაზე თქვენ თვითონ შეგიძლიათ დაკრიფოთ და მერე დააგემოვნოთ აჭარული ნამდვილი ციტრუსები. რუთს რეზორტი მდებარეობს სოფელ ზემო აჭყვაში, ზღვიდან სულ რაღაც 10 წუთში, ამიტომ აუცილებლად შეინახე ეს ვიდეო და გამოიწერე ჩემი გვერდი უფრო მეტი საინტერესო ადგილებისთვის.